მოიტანეთ ისეთ, რატომ არ მოიტანეთ დიპლომი? ამ თქვენ დიპლომზე არის ამდენი ლაპარაკი. სამაყო უნდა იყოს ენას დიპლომის წარმოდგენა მაყურებლისთვის. იმიტომ რომ მე მიყვარს თქვენ გაწვალოთ. ხო, ძალიან არ მაყურებელი ავაწვალოთ. მაგრამ მე მაყურებელს ვცემ პატივს, არა მხოლოდ მოვიტანე, მე მაქვს ორი დიპლომი ენადან. და რატომღაც ეხა მე არ მინდა რომ მერე რაღაცები ვთქვა ქალბატონ ჩიორას ეწყინოს, თქვას სისხლი მომდის მტირი ვარ და ასე შემდეგ, მიშველეთ. მე მინდა ერთი რამე ვთქვა, რომ მე ასეთ ადამიანებს გადავწყვიტე, აღარ ვეკამათო, ისინი არიან სუსტი ოპონენტები და ისინი არიან სუსტი ქალები. მე სუსტ ქალებს არ ვეკამათები. აი, დიპლომით გვაქვს, მე მგონი. მაცალეთ ერთი წუთით. მე ეს ორივე დიპლომი თქვენთვის, მე თვითონ არ მაქვს ასეთ ფორმაში, თქვენთვის არა პირადად, საზმაუწყებლისთვის ჩავსვი ჩარჩოში, გავუკეთე ავტოგრაფი და შეინახეთ თუ გაქვთ საზმაუწყებელს უნდა ჰქონდეს თავისი, ესე ვთქვათ, არქივი ალბათ აქვს და მით უმეტეს ჩვენი მთავრობა დიდ იმედს ამყარებს, რომ ბოლოს და ბოლოს ხალხის ფულით დაფინანსებული ტელევიზია გათავისუფლდება პოლიტიკური წნეხისგან ყოფილი ხელისუფლების, ამიტომაც მე ამ დიპლომებს გვჩუქნით პირველ არხს და კიდე ერთხელ ვიტყვი. თუ შეიძლება მაჩვენეთ, თუ შეიძლება, დიახ. რა თუ შეიძლება, დიახ, მომეცით. მობრძანდით, არ არის პრობლემა. ეს ძალიან დიდი თემა გახდა ჩვენი ქვეყნისათვის. გმადლობთ. გოგა ხაჩიძესაც გაუგზავნეთ. გოგა ხაჩიძე არ ვიცი ვინ არის. მე ვიცი საზმაუწყებელი რომ ხალხის ფულით ფინანსდება და ამიტომ გაქვთ თქვენ ეს პრივილეგია. მე მინდა ქალბატონი დეპუტატის, რომელსაც როგორც იქნა უსწავლია ჩემი გვარი და სახელი, ვუთხრა ერთი რამ. არც ერთ მომენტში ჩემი ცხოვრების მე ტყუილი არ მithქვამს. ცოტნე დადიანის ქუჩიდან წერონისის ქუჩით დამთავრებული ვიძახდი ერთი და იმავე რამეს და ეხლა ვიმეორებ კიდევ ერთხელ. რაც წეღან ვთქვი. მე მაქვს ხარისხი MPA და არ მithქვამს რომ ეს არის მეორე სკოლის ხარისხი, რომელიც მან საფრანგეთში გაზრდილ ბავშვს შემახსენა, ყოფილ ბავშვს, რომ არსებობს. ჩემი არჩევანია, რომელ ორ დიდ სკოლას შორის ერთ-ერთს დავამთავრებდი. ერთი სკოლა ამზადებს ერთი ტიპის მოსამართლეებს, ჩემი სკოლა ამზადებდა მეორე ტიპის მოსამართლეებს. ეს ჩემი არჩევანი იყო და ამას თაქთაქიშვილი არ წყვეტს. ხარისხის დიპლომი არის ეს, ინებეთ. დიახ. და ეს არის ის დიპლომი, ის არ იყო აუცილებელი, მაგრამ მე და en administration publique. დიახ, MPA. ეს არის საჯარო? MPA. დიახ. აი ეს კი, რომელიც ის არ იყო სავალდებულო, ეს დაიდგით ხოლმე და უყურეთ და თქვენიანებსაც დიდი მადლობა. ძალიან პატივცემ ენას დიპლომს, მაგრამ უკეთესი რამეებიც არის რომ ვუყუროთ. ჩემთვის ეს არის დიპლომ administration publique. ეს არის ენას დიპლომი, რომელიც უზრუნველყოფს, რომ ადამიანი გახდეს ადმინისტრაციული მოსამართლე, გახდეს ადმინისტრაციული უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ჩემთვის არ არის უკვე, მაგრამ ჩემთვის ეს თემა არის ამოწურული. თუ გაქვთ კიდევ შეკითხვა, საჯარო ადმინისტრაციაში ეს დიპლომები, master en administration publique, აქაც გვაქვს დიპლომ d'administration publique. ყველაფერი ეს არის ადმინისტრაციულ მართლსაჯულებისთვის საჭირო და საჯარო ადმინისტრაციაში, საჯარო ადმინისტრაციაში. ჩემი თუ არ გჯერათ, მაშინ საფრანგეთის წარმომადგენელს მაინც დაუჯერეთ. შემდეგი შეკითხვა თუ.